პიცა ხო არ იცი მეამბოხეები სად არიან, დღეს არ დამინახავს, გაკვეთილს ხო არ აცდენენ. ბიჭებო, მართლა გგონიათ რომ მეამბოხეებს უთვალთვალებ? მე სამსახური მაქვს არც მეამბოხეებს და სხვასაც არავის უთვალთვალებ. და ჩვენ ვიცით სადაც არიან. ბანის სახლში არიან. თან მარტო არ არიან, კალათბურთელები და სმაილი არის იქ. ალბათ ერთად გადავიდნენ საცხოვრებლად. მოკლედ ბიჭებო, საკმარისია, ამ სმაილს უნდა მივხედოთ. მე ტიმურს დავარტყამ. უკვე ზედმეტი მოსდით. მეგობრებო, იქნებ ეს ყველაფერი მეგობრულად მოვაგვაროთ. მეგობრული არაფერი იქნება. კალათბურთელებო. ვა, ბიჭებო, ნახეთ ვინები მოვიდნენ. შეხედე რა ტონით გველაპარაკებიან. თუ იმისთვის მოხვედით, რომ ჩვენთან ერთად კალათბურთის თამაში გინდათ, ეს არ მოხდება. ახლა აქ კალათბურთს არავინ არ ითამაშებს. აქ დიანაზე სალაპარაკოდ მოვედით. ტიმურ, ჩვენგან ვერ გაიქცევი. ბიჭებო. აბა, გისმენთ, ბიჭებო, სალაპარაკოდ არ მოსულან. გევყოთ, გაჩერდით. აქ რა მოხდა? მგონი რაღაც ძალიან ცუდი. ბიჭებო, რა მოხდა? ამ წამს ძალიან დიდი ჩხუბი მოხდა. აა, გასაგებია, ხო? და ვინ გაიმარჯვა? ვერ ხედავთ? მოკლედ დიანა, სმაილი ბაჭიების სახლში არ იცხოვრებს. კარგით, ბიჭებო, თქვენი დანახვა ამ სკოლაში აღარ მინდა. სმაილ, წამოდი. რა? სუსტების არჩევას აპირებთ?